Mikhael Roketlishvili დაიბადა 1928 წლის 15 დეკემბერს დაბას სურამში. ებრაული ტრადიციებისა და ადათწესების დამცველ და დამფასებელ მორდეხ და ნაღომ ჯანაშვილების მრავალშვილიან ოჯახში. სიკეთის ქმითა და ახლობელ ნათესავების მიმართ ხათრით გამორჩეულმა მშობლებმა უშვილო დეიდის გულსაკლავ თხოვნას ვეღარ გაუძლეს და პატარა მიხეილი გააშვილეს. Adgilits, Gvaris da mamis sakhelits gamoutsvala deida. Mikhael Iliazze Roketlishvili, Tbilisi. Vin utsqis, bedi iqo es tu ra, dadzmaltan datsileba, shobliuri suramis mitoeba. Gvari ki shetsvala, magram guli guladve daurcha Mikhaels. Dadzmas upro metad gadaejaqva, daiakhloa. Tbilisi და საქართველო იყო მუდამ ბატონი მიხეილის შთაგონების წყარო. მიწის ძახილმა ისრაელში ვერ ჩაიყვანა, თუმცა მისი ბიძა, დედის ძმა აბრამ ჯანაშვილი, ჯანო სურამელო ცნობილი, ჯერ კიდევ მეოცე საუკუნის 20-იან წლებში ასულა იერუსალიმში და მალე სახელიც ფართოდ გაუთქვია საზოგადოებაში. დღესაც კეთილად მოიხსენიებს მას მადლიერი შთამომავლობა. Mikhael Roketlishvili სიყმაწვილიდანვე გამოირჩეოდა სწავლისა და განათლებისკენ მისწრაფებით. Იმ თავითვე გაუჩნდა წადილი, თავი დაეღწია შეზღუდული და შიში დათრგუნვილი გარემოდა და შემდეგ ცოდნით შეარაღებული და საზოგადოებაში აღიარებული სპეციალისტი ცდილობდა უანგაროდ ამოდგომოდა მხარში და შეძლების დაგავრა დაეფარა სახიფათო ვითარებაში აღმოჩენილი ახლობლები თუ სრულიად უცნობი თანათემელები. სასწავლებლის ფანჯრიდან ხშირად გაჰყურებდა კაკების შენობას და ოცნებობდა იქ მუშაობაზე. იმ თაობის ჩვენი წინაპრები, ხშირ შემთხვევაში მშობლებიც კი, ყოველგვარ განათლებას იყვნენ მოკლებულნი. წიგნი და მერხი სანატრელი იყო მათთვის. Მაგრამ როცა საშუალება შეიქმნა სწავლისადმი ლტოლვამ და სურვილმა ირმის ნახტომი წარმოქმნა. შუაში ნახევარი საუკუნე ჩამდგარიყო. იქ უხა ქართველი ებრაელის გენმა და გონმა, დაწყებითი კლასის მერხი უმაღლესი სასწავლებლის მერხმა შეცვალა. Უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მიხეილ როკეტლიშვილი მუშაობას იწყებს საქართველოს რესპუბლიკური პროკურატურის აპარატში სტაჟიორ გამომძიებლად. საგამომძიებლო სისტემაში მუშაობის პერიოდში ერთი წლით მიავლინეს ქალაქ ტაშკენტში, შინაგან საქმეთა სამინისტროს საკავშირო ოპერატიულ სკოლაში. სწავლების პერიოდში მიხეილ როკეტლიშვილი უანგაროდ ეხმარებოდა მოძმე უზბეკ მეგობრებს ბამბის კრეფვაში. საბჭოთა ხელისუფლების მიერ დაიწყო მასიური ჩხრეკები ებრაელების უკანონო დაჭერები საქართველოს ყველა კუთხეში. გაჩხრიკეს და დალუქეს ყველა სინაგოგა. Დააპატიმრეს კულტის ყველა მსახური, აკრძალეს ფრინველის და საქონლის დაკვლა, დახურეს მაწის საცხობები, ჩამოართვეს ფქვილი ყველა სალოცავი წიგნი, რელიგიური წესშვეულებისათვის ჩატარებისათვის საჭირო ნივთები, რომლის ნაწილი დაწვეს და საჯაროდ გათელეს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ბატონი მიხეილის მიერ თავისი ერისადმი თავდადებული საქმიანობა 50-იანი წლების რეპრესიების ჟამს.
იმ დროიდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა ედუარდ ჩევარდნაძემ ერთ-ერთი შეხვედრისას ბატონ მიხეილს გულწრფელად ურჩია ხელი მოეკიდა სამეცნიერო მოღვაწეობისთვის, რადგან იქ უფრო მეტ სარგებლობას მოუტანდა საზოგადოებას. თამარ ჯანაშვილზე 1953 წელს იქორწინა. ბავშვობის წლები თბილისის ძველუბანში და საშუალო სკოლის 7 კლასიც ერთი სკოლის შენობაში აქვთ გატარებული. სწრაფვა სინათლისაკენ მოუშლელად ახლდა მის პირადულ ყოფასა და გარემოს. მეუღლე, ქალბატონი თამარი, უცხო ენების საუნივერსიტეტო ცენზისა, ქალიშვილები კონსერვატორიის მუსიკალური განათლებისანი, სიძეები მედიკოსები მეცნიერული ხარისხით, ხუთი შვილიშვილი, ხუთივე ამერიკაში უნივერსიტეტ დამთავრებული პროფესიონალები. მეუღლის მხარდამხარ უხდებოდა ცხოვრების ურთულესი გზის გავლა და პარალელურად თეორიული ცოდნის გაღრმავება. ამ შედეგებს ვერ მივაღწევდი ჩემს მეუღლეს, თამარს მაქსიმალურად რომ არ შეეწყო ხელი ჩემთვისო, ყოველთვის ხაზგათმის აღნიშნავს ბატონი მიხეილი. საქართველოში ებრაელთა მისვლის 26 საუკუნოვან თარიღთან დაკავშირებით მიხეილ როკეტლიშვილი ჯილდოვდება ღირსების ორდენით. ჩვენ ის ადამიანი ხართ, რომელმაც ერთადერთმა და პირველმა მაშინდელ პოლიტბიუროს დაუდასტურა, რომ სიონისტი როდი არის სამშობლოს მოღალატე. იგი უბრალოდ ერთი სამშობლოდან თავის ისტორიულ სამშობლოში დაბრუნებას აპირებს. პირველმა ეს უზუნგი პრაქტიკულად თქვენ განახორციელეთ და რეპატრიაცია თქვენი წყალობი დაიწყო ებრაელობის თავიანთ ისტორიულ სამშობლოში და ნიშანდობლივია, რომ პირველი ნაკადი საქართველოდან წამოიწყო სწორედ და იგი უმეტესობა შეეხო ქართველ ებრაელობას. არც ის წარმოადგენს აიდუმლებას ბატონ ედვარდ ყველა რესპუბლიკებიდან მიმავალ ებრაელებს ლანძღვა დილებით, წყეულად ყრულით და შეურაცხყოფით აცილებდნენ და ერთადერთი საქართველო გახდა და ქართველი ერი თქვენი ხელმძღვანელობით თვალცრემლიანი სუფრაგაშვილი და ლოცვაკურთხევით აცილებდა. სარგებლობ შემთხვევით და ერთხელ კიდე მინდა ხმამაღლა საყოველთაო დავიმეორო ამას ოკეანის გაღმა არაერთხელ დაზდენენ და თვით ისრაელშიც, რომ თქვენი სია ებრაელთა გამოხსნის ფსიქოლოგიურად თუ ფიზიკურად განთავისუფლების ეს გაცილები დიდია, ვიდრე შინდლერის სია მათი კონცლაგერიდან გამონთავისუფლების. დიდად მადლობელი ვარ, რომ სხვათა ქვეყანაში წასულ თანამემამულეს ერთნაირად დაფასებთ, არა იმით ის ფიზიკურად რათი იმყოფება თუ სხვაგან, არამედ მის მიერ შეტანილ წვლილის მიხედვით. გამჩენ ღმერთს ავთხოვ, რომ ამიერიდან საქართველოს და ისრაელს არასოდეს ყოლოდეთ ტოლვით, ყველა დაბრუნებულიყვნენ მშობლიურ კერაში და რაც მთავარია საქართველოს და ისრაელის ეკონომიკა ისე ამაღლებული იყოს, რომ ამიერიდან თვით გამხდარიყვნენ სხვათა მთელი რიგი ქვეყნების დამხმარე და თქვენ მოქმედი. განათლების ცენზი, ტიტულების, ხარისხების, მაღალი ჯილდოების სიმრავლე მისი თავდადებული შრომის დასტურია. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიური ფაკულტეტი, ეკონომიურ მეცნიერებათა კანდიდატის სამეცნიერო ხარისხი, ეკონომიურ მეცნიერებათა დოქტორის სამეცნიერო ხარისხი, უფროსი მეცნიერ თანამშრომელი,
პროფესორი, დამსახურებული ეკონომისტი, საქართველოს ბიზნესის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, სოციალურ-ეკონომიკურ მეცნიერებათა საერთაშორისო აკადემიის აკადემიკოსი, ნიუ-იორკის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, საქართველოს რესპუბლიკის მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის უცხოელი წევრი, აკადემიკოსი, ღირსების ორდენის კავალერი. მიხეილ როკეტლიშვილი 80-მდე სამეცნიერო ნაშრომის ავტორია, რომელთა შორის 10 მონოგრაფია. ამერიკაშიც აქტიურად აგრძელებს მეცნიერულ მოღვაწეობას, რისი დასტურიცა ნიუ-იორკში გამოცემული მისი ორი წიგნი. ასე ავიდა მიხეილ როკეტლიშვილი თავის კუთვნილ სიმაღლეზე. ყოველივე ამის ხელშემწყობი კი მისი ტალანტი, დაუოკებელი მაძიებლობა, უდიდესი შრომის უნარიანობა, მიზანსწრაფვა და მაღალზნეობა. ნაყოფიერი იყო ბატონი მიხეილის მოღვაწეობა კულტურულ საგანმანათლებლო გაერთიანება თარბუთის მისი პრეზიდენტობის დროს. მოეწყო მრავალი საინტერესო ლექცია საუბრები, შეხვედრები, საღამო იუბილეები. ხუთი წლის წინ, 2008 წლის 28 დეკემბერს, ნიუ-იორკის ქართველ ებრაელთა სალოცავში საზეიმო განწყობა სუფევდა. თემის მრავალრიცხოვანი წარმომადგენლები, სტუმრები, მათ შორის საქართველოდან, შეიკრიბნენ ღირსეული მამულიშვილის, ცნობილი საზოგადო მოღვაწის მიხეილ ილიაზე როკეტლიშვილის დაბადების 80 წლის იუბილეს აღსანიშნავად. იუბილარის პროფესიულ შემოქმედებით მოღვაწეობაზე ისაუბრა ხელოვნების დამსახურებულმა მოღვაწემ, ბატონმა ოთარ სეფიაშვილმა. სითბოთი და თორის ზეგარდმო სიბრძნით იყო გამსჭვალული თემის სულიელი ლიდერის, მთავარი რაბის აბრაჰამ აშვილის მისასალმებელი სიტყვა. ცნობილმა მხატვრებმა, ქალბატონებმა როზა ალელიშვილმა და ცისანა ჯანაშვილმა შეასრულეს იუბილარის ფერწერული პორტრეტები, რომელთა ორიგინალებიც მადლიერებით მიიღო დამსწრე საზოგადოებამ და ადრესატმა. საღამო ორიგინალური სუვენირებით აღინიშნა გაზეთ „დავითის“ ფარისაგან. იუბილე ფართოდ იქნა გაშუქებული ამერიკის, ისრაელისა და საქართველოს პრესაში. დღეს კი, 2014 წლის 16 თებერვალს, ამავე დარბაზში აღნიშნავთ ბატონი მიხეილის 85 წლის იუბილეს. 85 წელი კი უკვე პატრიარქთა ასაკია. დარაბედნიერებაა, რომ წლებით და ღვაწლით ასე დამშვენებულს, ჭარმაკს და მხნეს, სიცოცხლის ტრფიას და კვლავინდებურად სამოღვაწეოდ შემართულს ვულოცავთ მას ამ ღირსეულ საიუბილო თარიღს. უნდა დაუკრა მეგობარო, უნდა დაუკრა ნოტების ბახში ქარი ყვითელ ტიტებს იპარას, ყველა გიტარას მე დავარხმევ სახელს ან უკვას, ყველა გიტარა ყველა გიტარას. ვეღარ გავიგე ბორგიოს რითი შობია ფიქრი, ანეს სიცოცხლე შვება თუ სისხლის გაშრობა, მოიტაცეს და გადახიზნეს ბავშვობის იქი თავისუფლებას შეშვეული ჩემი ბავშვობა, მოიტაცეს და გადახიზნეს სამყაროს უკან,
მამლუქები ვის დაგვაშორეს ბოლომდე თითქმის მე ახლა უკვე სხვანაირი თისმით უკრავ დამაჯის ემას სამღრეული გიტარა მითვლი უნდა დაუკრა მეგობარო უნდა დაუკრა ნოტების ბაღში ქარიღვით ელდიდებს იპარავს ყველა გიტარას მე დავარქმევ სახელს სამუკვარას ყველა გიტარას ყველა გიტარას ყველა გიტარას მე დავარქმევ სახელს სანუკვარს ყველა გიტარას ყველა გიტარას უნდა დაუკრა მეგობარო უნდა დაუკრა ნოტების ბაღში ქარიღვით ელდიდებს იპარავს ყველა გიტარას მე დავარქმევ სახელს სანუკვარს Quella chitarra, quella chitarra, quella chitarra smetterà un sacco il sangue qua. Quella chitarra, quella chitarra.